საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის პრეზიდენტი და პალატის წევრები ქუთაისში ადგილობრივი ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრას, რომელიც ადგილობრივი ბიზნესისა და ბიზნესმენების ხელშეწყობის მიზნით მოეწყო, იმერეთის რეგიონში მოღვაწე 100-მდე ბიზნესმენი ესწრებოდა. საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის პრეზიდენტი ნინო ჩიქოვანი იმერელი ბიზნესმენების პრობლემებს ადგილზე გაეცნო. მიზანი შეხვედრის იყო იმ სერვისების და იმ ინსტრუმენტების წარდგენა რეგიონული ბიზნესის წარმომადგენლებისთვის, რომელიც გააჩნია საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატას, როგორც ბიზნესის ხელშემწყობ ორგანიზაციას და ასევე კომპანიებისგან იმ პრობლემატიკის მოსმენას, იმ მოთხოვნების მოსმენას, რაც მათ ჭირდებათ თავიანთი საქმიანობის უკეთესად წარმართვისთვის. საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატა მსგავსი ტიპის შეხვედრებს ეტაპობრივად ყველა რეგიონში მართავს. შეხვედრების დროს ხდება იმ პრობლემებისა და ინოვაციების განხილვა, რაც ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლებს გააჩნიათ. უკვე მრავალი წელია თანამშრომლობთ სამრეწველო სავაჭრო პალატასთან. ძალიან ბევრ საინტერესო პროექტში მიგვიღია მონაწილეობა. ვფიქრობ, რომ მომავალშიც იქნება ბევრი საინტერესო პროექტი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ექსპორტზე მუშაობთ ახლა, კონკრეტულად აზერბაიჯანთან გვინდა კავშირების დამყარება. ვიცი, რომ შესაძლებელია დახმარებები გვპირდებიან და აი მინდა, რომ კონკრეტულად ამ საკითხზე ვისაუბროთ. წლებია უკვე, რომ ჩვენ აი ამ სამრეწველო პალატასთან ურთიერთობა გვაქვს. ძალიან დიდი როლი ითამაშეს ჩვენი ბიზნესის განვითარებაში, ჩვენი ბიზნესის ჩამოყალიბებაში და რაც მთავარია და რასაც ხაზი მინდა გაუსვა, იმ პარტნიორების მოძიებაში, რაც ხალხთანაც დღეს გვაქვს ურთიერთობა. სავაჭრო-სამრეწველო პალატა ბიზნესმენების პრობლემებისა და წინადადებების გაცნობის შემდგომ რეგიონში უკვე მიუნხენისა და ბავარიის სავაჭრო-სამრეწველო პალატის, გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოებისა და სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებთან ერთად გეგმავენ ჩამოსვლას.